111 ქვეყანას შორის. Არის პირველ ადგილზე, რომაც ყველაზე მეტი ჰუმანიტარული ტურტი გაგზავნა უკრაინის მოსახლეობისთვის, ხალხისთვის. Ეს ერთი. მეორე. Ყველა ის დევნილი, ტორვილი უკრაინიდან ჩამოსული მოქალაქე, რომელიც ჩამოსული არის საქართველოს ცხოვრობს აქ, ჩვენ რაც შეგვიძლია, უკეთებთ მაქსიმუმს. მესამე, დაწყებული ჯანდაცვით, განათლებით გახსენებთ, რომ მე თავად მოვინახულე უკრაინელი ბავშვების ucrainului sector, რომელიც განათლების ministrma შექმნა თბილისში, ახლა ბათუმში აპირებს რომ გახსნას. Ჩვენ მეგობრებო, ვაკეთებთ მაქსიმუმს. Თქვენ შეგიძლიათ რომ ყოველდღე ილოცოთ ზელენსკიზე. Დიდი მადლობა. Მე ვილოცებ ჩვენს ქვეყანას და ჩვენი ქვეყნის გამთლიანებას.